რამდენი ლარის პრემია და დანამატი გაიცება თუ მის მერიაში გასულ წელს. მაცნემ აღნიშნული შესახებ საჯარო ინფორმაცია გამოითხოვა. უწყების მიერ მოწოდებული დოკუმენტაციის თანახმად 2016 წელს 263 თანამშრომელზე 1,011,914 ლარი დანამატი გაიცა. ვინ რამდენი ლარი წახალისდა და რა დამსახურებისთვის? თამილა ზოიძე მოგვიყვება. გასულ წელს გიორგი ერმაკოვმა საკუთარი თავი ორჯერ, აპრილსა და აგვისტოში წაახალისა და ბიუჯეტიდან პრემიის სახით 5500 ლარი აიღო. რა დამსახურებისთვის? კითხვაზე პასუხის გაცემა ქალაქის მერს არ სურს. პრემიაზე არა, თუმცა ყოველთვიურ დანამატზე ერმაკოვმა უარი თქვა. ზემდგომისგან განსხვავებით დანამატზე, ისევე როგორც პრემიაზე, უარი არ უთქვამთ ვიცე-მერსა და მერის მოადგილეს. ბაგრატ მანველიძემ 2016 წელს 11 თვის განმავლობაში დანამატის სახით 16,555 ლარი აიღო. ამას ემატება ორჯერ მიღებული პრემია 4,300 ლარის ოდენობით. ვიცე-მერის მსგავსად ყოველთვიურად იღებდა დანამატს მერის მოადგილეც. ჯამში ალექსანდრე მითაიშვილმა ბიუჯეტიდან დანამატის სახით 15,787 ლარის სარგებელი მიიღო. იგი ასევე წახალისდა 4100 ლარით. რისთვის დაიმსახურეს დანამატები და პრემიები, რა მნიშვნელოვანი პროექტები განახორციელეს? ხელმძღვანელის მსგავსად, როგორც ხშირ შემთხვევაში ხდება, კომენტარი ვერც აღნიშნული პირებისგან მოვიპოვეთ. ოპოზიცია ქალაქის მერის, ვიცე-მერისა და მერის მოადგილის საქმიანობას იწუნებს. ნაციონალურ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ ქალაქის განვითარებისთვის არაფერი კეთდება, შესაბამისად პრემია დანამატები მერიაში დამსახურების გარეშე გაიცემა. ერთი მსხვილი პროექტი არ არის მის სახელზე ქალაქში დაწყებული, ის არის უსაქმური მერი ქალაქის ბათუმის. აქვე მინდა აღვნიშნო, ვიცე-მერები საკმაოდ სოლიდური ხელფასები და დანამატები აქვენ, ისინი დაკავებული არიან, ჩაულებრივ დადიან, იყენებენ ყველანაირ რესურსო მოახმარონ თავიანთ ოჯახებს და ამ დროს ქალაქში არის საცობები, ქალაქში არის გაუსაძლისი სიტუაცია, ქალაქში ავტობუსები არის მოუწესრიგებელი და ინფრასტრუქტურას თავი დავანებოთ, სოციალური ფონი არის ძალიან რთული. გარდა მაღალი თანამდებობის პირებისა, პრემიები და დანამატები გაიცა მერიაში დასაქმებულ 263 პირზე. 2016 წელს თანამშრომლებმა 1,111,914 ლარის დანამატი მიიღეს. ასევე ნოემბრის ჩათვლით ისინი 5 ჯერ წახალისდნენ, რისთვისაც ბიუჯეტიდან 630,691 ლარი დაიხარჯა. მონაცემებს მესამე სექტორში აფასებენ და პრემია დანამატების მანკიერ მხარეებზე საუბრობენ. მთავარი პრობლემა არ კიდე ხოლმე დასაბუთება, რამდენად მიზანმიმართულად და დასაბუთებულად ხდება თანამშრომლის პრემიის გაცემა. მეორე თემა დანამატი. დანამატი პრაქტიკულად გახდა პრემიის, ასე ვთქვათ, მახინჯი სისტემის კიდე ერთი მახინჯი სისტემა, რა დროსაც პრაქტიკულად ხდება ხელფასის შევსება. მერის საპრემიო პოლიტიკაზე კომენტარი საფინანსო ეკონომიკური სამსახურის უფროსის მოადგილემ გააკეთა. არჩილ ვანაძემ განმარტა, რა პრინციპით გაიცემა უწყებაში პრემიები და დანამატები. აქვე აღნიშნა, რომ საპრემიო პოლიტიკის გადახედვა იგეგმება. დანამატის გაცემის დროს ძირითადი საფუძველი იყო, ანუ მერის თანამშრომელთა, ასე ვთქვათ, ფუნქციური დატვირთვა. რაც შეეხება პრემიებს, ანუ მერის ხელმძღვანელობაზე მხოლოდ ორჯერ გაიცა გასულ წელს პრემია და ესეც მხოლოდ სადღესასწაულო დღეებში, ხოლო რაც შეეხება მერის დანარჩენ თანამშრომლებს, ასევე პერიოდულად გაიცემოდა პრემიები, ამ შემთხვევაში საპრემიო კომისიის გადაწყვეტილების საფუძველზე. გეგმავთ საპრემიო პოლიტიკას გადავხედოთ. გაიცა თუ არა მერიაში საახალწლო პრემია ჩვენთვის უცნობია. საჯარო ინფორმაციაში, რომელიც 11 თვის მონაცემებს მოიცავს, დეკემბრის თვეში გაცემული პრემიისა და დანამატის თანხის ოდენობა არ შედის. რაც შეეხება მიმდინარე წელს, მერის შრომის ანაზღაურების ფონდი 5,181,700 ლარს შეადგენს.